მოჭობა, ეს არის JavaScript-ის ვიდეო გაკვეთილი ნომერი 29. ამიდა გაკვეთილში ახსენეთ ფორმების ვალიდაციას. ანუ მაგალითისთვის რომ გითხრათ, თუნდაც საიძერო კონდეს checkbox-ი, ეს მონიშნულია თუ არა, ეს რომ შევმოწმოთ. ამისთვის შევქვნათ checkbox-ი ბოლოში. წერთ input type და type-ში წერთ checkbox. გამოჩნდა checkbox-ზე. ეხლა გვჭირდება JavaScript-ი დავაკავშიროთ რამენაირად, რომ შემოწმოს ეს მონიშნულია თუ არა. დავარქვათ რაიმე სახელი. ხოლო ღილაკზე დაჭერისას ამან შემოწმოს ეს მონიშნულია თუ არა checkbox-ი. ამიტომ აქ მეუთითოთ onClick. აქ ფუნქციის სახელი მეუთითოთ. ეს ფუნქცია შევქმნათ ახლა. ეს არ გჭირდება. ახლა ფუნქციაში რა გჭირდება? პირველ რიგში უნდა მოვნიშნოთ ჩვენი ფორმა, მის დაქვემდებარებაში მყოფი checkbox-ი და უნდა შევამოწმოთ მერე ეს box-ი მონიშნულია თუ არა. ეს რო გავაკეთოთ, ანუ პირველად if statement-ი გჭირდება, თუ დავუშვათ და ეგ მონიშნულია, რა უნდა მოხდეს? და პარამეტრი უნდა ჩავწეროთ შემდეგნაირად: დოკუმენტში ვეძებთ ფორმას, ეხა მონიშნულია ეს, შემდეგ ჭირდება ვიპოვოთ checkbox-ი, რომელსაც დავაკავებთ box, და შემდეგ უნდა შევმოწმოთ ეს მონიშნულია თუ არა, და ეს ხდება შემდეგი სიტყვით, რომელიც არის checked. როგორც if statement-ის ახსნის როს ვთქვი, აქ იწერება ის კოდი, რომელიც გვინდა რომ იყოს ჭეშმარიტი, და if statement-ი ავტომატურად გაუშვებს იმ კოდს, ანუ თუ მონიშნულია მხოლოდ იმ შემთხვევაში გამოვა ეს კოდი, რასაც ახლა აქ ჩავწერთ. უჯრა მონიშნულია. ანუ თუ ეს ჭეშმარიტია, გამოიტანს უჯრა მონიშნულია და დავწეროთ else. და თუ არ არის მონიშნული, უჯრა მონიშნული. ანუ ეს ფუნქცია იმ შემთხვევაში გაიშვება, თუ ღილაკზე დავაჭერთ mouse, შემდეგ ეს ფუნქცია შეამოწმებს, თუ მონიშნულია ეს უჯრა, რა უნდა მოხდეს. და გამოიდას ამ ტექსტს, თუ მონიშნულია, თუ არ არის მონიშნული, გამოიდას ამ ტექსტს. მაგრამ უფრო ადვილი ასახმელი რო იყოს, ჯობია ცვლადი შევქნათ ფუნქციაში ჯერ, რადგან ეს ძალიან გრძელი ტექსტია. ჯერ ესე ვნახოთ თუ იმუშავებს. მოვნიშნოთ, დავაჭერთ ზუმით. არასწორად გვიწერია დოკუმენტი. უჯრა მონიშნულია. თუ გაუთიერთა ისე დავაჭერთ, გვქონდა უჯრა არა მონიშნული. ეხლა ამ ყველაფერმა იმუშავა, მაგრამ როგორც ხედავთ, if statement-ში ძალიან გრძელი კოდი წერია, რომელიც არ გვჭირდება რომ ესე ეწეროს, ამიტომ შევქნათ ცვლადი. უბრალოდ დავარქოთ 300 ლიტრა, რომელიც შეიძლება ნიშნავდეს check, და ეს უდრის ამას. შეგვიძლია checked არ მოვნიშნოთ. ანუ ეს სიტყვა ეხა, ეს ცვლადი რაც შევქმნით, უდრის დოკუმენტ წერტილი, ფორმა წერტილი box, ანუ აი ამ elements ნიშნავს ეს ცვლადი. როგორც აქამდე დავწერეთ, ანუ ეხა რომ დავწერეთ უბრალოდ სიტყვა check წერტილი checked, ფაქტიურად იგივეა რაც აქამდე გვეწერა, ეს წერტილი checked, იმიტომ რომ ეს ღირებულება უდრის ამას და if statement-ში არ დაგჭირდა დიდი კოდების დაწერა. ეს ესეთ გამოსადეგარია, როდესაც ცვლადებს ვქნით სხვადასხვა ღირებულების მისანიჭებლად, როდესაც ბევრჯერ შეიძლება დაგჭირდეს ამ ცვლადის გამოყენება და ერთი და იგივე გრძელი კოდის დაწერა არ მოგვიძლიოს ბევრგან. და მხოლოდ ამ ცვლადს მიუთითებთ, ერთხელ მიუთითებთ მარტო ამ გრძელ კოდს, როდესაც ცვლადს ვქნით მაგ დროს. ეხლა ვნახოთ თუ იმუშავებს. და მაინც მუშაობს. ამით უკვე ჩვენ შეგვიძლია ყველანაირი ფორმის ვალიდაცია. შენ ვიდეო კუთხეებში ავხსნით ESMA script 6. ეს არის სტანდარტული JavaScript-ი, რომელიც არის JavaScript-ის პირველი სახე. ხოლო ESMA script 6 არის JavaScript-ის განახლებული ვერსია, რომელშიც დამატებულია სხვადასხვა ფუნქციები. და ამ ფუნქციებს გადავხედავთ შემდეგ ვიდეო კუთხეებში. და დროთა განმავლობაში, რა თქმა უნდა,
ამ ყველაფერს პრაქტიკულადაც გამოვიყენებ საიტების შექმნის დროს. მალო ყურადღებისთვის თუ ეს ვიდეო დაგეხმართ, გამოიწერეთ არხი და მოიცვათ ვიდეო და მომავალში ხვდებით.